რა. აი მაგალითად ტატოს ვთხოვთ ყავის კომპანიას რომელიმეს ვთხოვთ, რომ ტატოს პირადი სპონსორო გახდეთ. ოქტოპოსზე კი არა, აი პირადად ვახტანგ ბაციკაძეს რომ ასპონსორებდეთ ყავით. მე არ მეკითხე მინდა თუ არა შეჩემა? არა, ყავით არა, ფულით და ყავით. არ გინდა? არ მინდა. ჩემი ყავა ეს რაღაცა. ბიჭო, არ მინდა, აი ვალდებული ვხდები, რომ რაღაცა ყავა დავლიო, რომელიც ჩვენს საერთოდ არ მევასებოდეს. არა, ჯერ გასინჯავ კაცო, მოვა და თუ არ მოგეწონება აღარ დალევ რა. აი დავიღალეთ აბა ანტრე არ შემოდის იმ სპონსორად და ეხა. ხარ იმის ჭიქით შეჩემა, ბოლოს მეუბნებოდი რომ ტრანსფერი უნდა გაჩუქო ისეთი რომ შეუხამო იმას, რა ქვია, ანტრეს ჭიქას, იმიტომ რომ ანტრეს ჭიქით უფრო ხშირად მყავხარ ნანახი ვიდრე რამე ტანსაცმლით. აი რაღაცა ტანსაცმელი ხო გქონდა ის ლეგენდარული სილქის ის რო იყო, რო გადაკიდებდი. კიდე მაქვს შეჩემა. კიდე გაქვს? ე გაგცმია ძალიან დიდი ხანია. ეხა სახლის იმათ გადაიქცა. შემდეგ ეტაპზე არის გადასული ცხოვრების. ხო. მერე ტილოობა. პეპელაა ეხა და მერე ბოლოს ტილო. მეტამორფოზა განუცდია, ხო და ეგ ყავა ეს ფერებში და იმაში ისე, ანუ ბოლო 10 ნახვიდან შეიძლება 7 ჯერ ეგ გეჭირა რა პირველ რო გნახე. შეიძლება ხო. დღეს არ მოხვედი ხო მაგით? დღეს არ, გვიან წამოვედი სახლიდან და თორე მოვიდოდი ისე მაგით. პროსტო დაკეტილი იყო უკვე რომ ჩამოვიარე. კაი. ნელ-ნელა ხალხი ლოგიკურიც არის, რა ჭიქით უფრო ხშირად რო ყავა ნანახი ვიდრე რაღაცა ტანსაცმლით, რავი ლოგიკურია შეჩემა. რა ლოგიკური შეჩემა. ჭიქით ლოგიკურია რომ უფრო მეტად ყავდე ნანახი ვიდრე რა ტანსაცმლით. შენ ჭიქით უფრო ხშირად ყავხარ ერთ წამი. ჭიქით უფრო ყავს, აი აქედან ვინც არიან ნანახი თუ ტანსაცმლით? ცოტნე რატო არ არის? ბიჭო, მე შენ რამე ტანსაცმელს ვერ გავიხსენებ. აი ესე რაღაც აუთფიტს, რო აი ამ ტანსაცმლით ყავხარ ხშირად ნანახი, არ მახსოვს. მიუხედავად იმისა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ უსაზღვრო რაოდენობის ტანსაცმელი არ გაქვს. ჭიქით? ჭიქით ბევრჯერ მყავხარ ნანახი ახლა, რავი. კოკა-კოლის. პეფსის რო სვამ. არა, მე კი არ გეუბნები რომ პროცესში ვნახულობდი. აი, რო ადამიანს რო შეხვდები, ვა, ვინ გაიჩიტა და ჭიქით რო არის, აი. არა, ორი კაცი ხარ შეჩემა. ერთი არის ცოტნე. ცოტნე არის ქილით. ქილით, კი ბატონო. და მეორე ხარ შენ. ხო, ნუ იმიტომ რომ ანუ ბიჭო, იმიტომ რომ იმიჯის ნაწილი გახდა თითქოს. იმიტომ რომ შენთან, ნახე, იმიტომ რომ ხდება ეგ რომ შენთან ნუ მიხსნი, რატო ხდება, როცა ხვდები ბოლო პერიოდში მით უმეტეს, ხო, მოვდივარ საიდანღაც შენთან და ძირითადად მოვდივარ ის ადგილიდან რომ ანტრესთან უნდა გამოვიარო. სახლში თუ ამოვედი შენთან და კიდე ყავით დამხვდი, მაგ ჭიქით ნუ ცუდად ყოფილა საქმე, ვიცი რატო ხდება. ვერ დამხვდები. მაგრამ უბრალოდ ანუ ჩემთვის ასოციაციაში უკვე აი რომ აი ესე გაქვს ხელი და გიჭირავს ეგ. ხო, ნუ რავი, ლოგიკურია. მანამდე სიგარეტი იყო. ნუ სიგარეტი ეხა არ ვიცი, არ ვაკვირდები რა ბრენდია ის არა. თუ მაინც ბრენდზე არ გეუბნები, მანამდე ხო არ გიჭირავს. არა კაცო, მაგრამ სანამ ვეწეოდი ხო ასოცირ ხო აი რო წარმომიდგენდი, ხშირად გახსენდებოდა რომ სიგარეტი მიჭირავს ხელში ხო? ხო. ოკეი. ეხლა ყავა რა გინდა? არაფერი.